ისთვის, რომელიც მე ნაფის გამალობაში პროტოკოლს ორიენტირებული ბატალიონის მოტივაციით ერთად იმუშავეს და მადლობა ამ ყველაფერსაც. ხები და ზუსტად და დაიწყოს თანაც არ გაუცნობებულა კანონის. სწავლება მოიცავდა როგორც სამეთაურო თაშთა მოსწავლებას, ასევე საველესტო ასიურ სწავლებებს და შემაჯამებელი დასკვნითი სწავლება, რომელიც იყო საბრძოლო სროლები. აღნიშნული სწავლება ემსახურება GDR გავლილ ბატალიონების შემდეგ გადამზადებას, როგორც არის წვნა და შეფასება. წვნა შეფასების ძირითად მიზანს წარმოადგენს ქვეითი ბატალიონების მეთაურებმა, ასეულის მეთაურებმა, ბატალიონ შტაბის უფროსმა მაქსიმალურ რეალურ ვითარებაში გარემოში აღმოაჩინოს საკუთარი ძლიერი და სუსტი მხარეები. რა თქმა უნდა, შემდეგ ამ ძლიერ მხარეების შენარჩუნებაზე იზრუნოს, ხოლო სუსტი მხარეებისთვის დაგეგმოს სწორად საბრძოლო მომზადება, რომ გახადოს ისი ძლიერი. საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მხარს უჭერს და ემსახურება საქართველოს თავდაცვის ძალების ერთიანობის სიძლიერის განმტკიცებას და იმ დასახული მიზნებისა და ამოცანების შესრულებას, რასაც ზემეთაურები უსახავენ დაქვემდებარებულ ქვედანაყოფებს.